ყველანაირ ჩაერევს აბსოლუტ დასავლეთ მოკვე მიიღოს აკომპლექტა ზომები. ამ ხრი უფრო მეტი იმედი არისებოს დაუშვათ პოლონსა და უკრაინესა დიდ ბრიტანეთზე, რომელმაც რამდენიმე ხნის ადრე შექმნეს უსაფრთხოების ალიანსი, ნუ არა სამხედრო, უსაფრთხოების ალიანსი და ამ კუთხით შესაბამისად შეიძლება გამოიკვეთოს ბრიტანეთის უფრო მეტი ჩართულობა უკრაინის დახმარების მიმართულებით და პოლონეთის. რა თქმა უნდა, პუტინი შეესწრო, რომ გადაკეტოს ის არხი, რომელიც მეშვეობითაც უკრაინას ასე ვქოთ მიეწოდება სამხრეთ შეერაგება, სამხრეთ ტექნიკა და შესაბამისად მოახდინოს მისი ეს ვქოთ იზოლაცია, ეს პირდაპირ შემნაკითხრად, იმიტომ რომ უკვე განხორციელდა სიგრმისეულ უკრაინულ ქალაქებში ლვოვი და უშოთ იგივე ტერნოპოლი და იქაც განხორციელდა დარტყმები, ასე ვქოთ ეგეც საინტერესო მომენტია და შესაბამისად იგივე აი ამ კუთხით თუ პუტინს ეს გეგმა გამოვიდა, რომ მოახდინოს ეს ვქოთ ბლოკირება და არ მისცეს საშუალება დაუშვათ ნატო წევრ სახელმწიფოებს, განსაკუთრებით აქტიურ სახელმწიფოებს, გადაცემულ იქნას შეერაგება თუნდაც, ხო? აი ეს მომენტი რა თქმა უნდა იქნება საკმაოდ ძალიან რთული უკრაინისათვის, იმიტომ რომ უკრაინის ხელშეკრულება ამ დარმოელოდა ასეთ პირდაპირ სამხედრო ინტერვენციას რუსეთის მხრიდან, ესეთ მასშტაბური ასე ვქოთ მამა კუთხით.